29 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ძალანდობას გიორგი მღებრიშვილის ინიციატივით ოჯახში ძალანდობის პრევენციის მიზნით საინფორმაციო კამპანია დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანიის მიზანი ძალანდობის და მასზე სამართლებრივად რეაგირების მექანიზმებთან დაკავშირებით საზოგადოების მეტად ინფორმირება. რა ღონისძიებებს გეგმავს მღებრიშვილის უწყება და რისკენ მოუწოდებენ მოქალაქეებს ოჯახური ძალანდობის მსხვერპლი ქალები? ნიკა მუგბანიანი, გოჩა მერაბიშვილი დეტალებით. ფასის გამალობაში ვიყავი ძალადობის მსხვერპლი, ასევე ჩემი ოთხივე შვილები. ოთხი შვილის დედა ელისო გაბელია მეუღლის მხრიდან სიტყვიერდა ფიზიკურ შეურაცხყოფას 9 წლის განმავლობაში ითმენდა. ამბობს, რომ ერთხელ თვითკვლობაც სცადა, თუმცა მას შემდეგ, რაც მეუღლემ ძალადობა ბავშვებზეც განახორციელა, დახმარებისთვის შესაბამის უწყებებს მიმართა. ახლა უკვე სხვებს მოუწოდებს ოჯახში ძალადობის ფაქტები არ დამალონ. მოუწოდებს უყველა იმ ქალბატონს, ვისაც მიყურებს, არ იყვნენ ჩუმად, არ არის სირცხვილი რო თქვა ეს ხმამაღლა, არ არის სირცხვილი რო უთხრა ვინმეს, რო ოჯახში ესე ხდება ძალადობა. მაია ფელიშვილიც, როგორც ამბობს, მოძალადე ქმართან ერთად 15 წლის განმავლობაში ცხოვრობდა. შემდეგ დაშორდა და პოლიციის აკადემიაში ჩააბარა. ახლა ინსპექტორ გამომძიებლად მუშაობს და ოჯახური ძალადობის ფაქტებს იძიებს. მსხვერპლი, როგორც ყოველთვის, გარდა იმისა, რომ თვითონ განიცდის სხვადასხვა სახის ძალადობას, ამ ძალადობის წრეში ყოველთვის ჩართულები არიან სხვა ოჯახის წევრები, განსაკუთრებით ბავშვები. და სწორედ შვილების გამო გადავწყვიტე, რომ მოძალადის ოჯახიდან უნდა წამოსულიყავი. ძალანდობას ასეთია კამპანიის სახელწოდება, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი მღებრიშვილის ინიციატივით დაიწყო. საინფორმაციო კამპანიის მთავარი მიზანი ოჯახში ძალადობის პრევენციის ხელშეწყობაა. კამპანიის დაწყებას არასამთავრობო სექტორის მხრიდანაც დადებითი გამოხმაურება მოჰყვა. ის თუ როგორ ერთვება შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ პროცესებში, არის მნიშვნელოვანი თვითეული მოქალაქისთვის. პირველი, ვისაც მიმართავენ, ეს არის უბრალოდ საპატრულო პოლიცია და მათი ცნობიერება, ის რომ ასეთი მგზნობიარეები არიან ამ თემების მიმართ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი არის სხვადასხვა სახის შეხვედრები საზოგადოების სხვადასხვა სფეროსთან, მოსწავლე ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან, იქნება ასევე ქუჩის აქციები და თემატური შეხვედრები იმ უწყებების წარმომადგენლებთან, რომლებთან პასუხისგებლობაც და კომპეტენციაც არის ოჯახ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა. შინაგან საქმეთა მინისტრი კი საზოგადოებასა და მსხვერპლს ძალადობის უკეთ პრევენციისთვის თანამშრომლობისკენ მოუწოდებს. მე ყველა იმ ადამიანის პირადი მტერი ვიქნები, ვინც გაბედავს და ხელს აღმართავს ქალზე, მოხუცზე, ბავშვზე ან ამგვარ სხვა მსხვერპლზე. მიეცით ძალადობას, გადადგით ნაბიჯი ჩვენსკენ, მოგმართეთ და სახელმწიფო, შინაგან საქმეთა სამინისტრო თქვენი უფლებების სადარაჯოზე იქნება. კამპანიაში ჩართვა პრეზენტაციის მონაწილეებმა საკუთარი ხელმოწერებით დაადასტურეს. რაც შეეხება სტატისტიკას, 2016 წლის 19 სექტემბრის ჩათვლით პოლიციის მიერ გაცემული შემაკავებელი ორდერების რაოდენობა, რაც სასამართლომ დაამტკიცა, 1894-ს შეადგენს. ზეპატიტის ელიმინაციის გეგმის განვითარების ხელშეწყობის მიზნით საერთაშორისო მრჩეველთა ჯგუფმა მეორე შეხვედრა გამართა. კონფერენცია ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში იან კელიმ გახსნეს. საერთაშორისო მრჩეველთა ჯგუფის შეხვედრაზე ელიმინაციის პირველი ფაზის მიმდინარეობა შეაფასეს. წარადგინეს გრძელვადიანი სამოქმედო გეგმაც ვირუსის გავრცელების კვლევის შედეგები და სამომავლო პრიორიტეტული აქტივობის დაგეგმვაზეც იმსჩელეს. მრჩეველთა ჯგუფი 11 უცხოელი ექსპერტისგან შედგება. საერთაშორისო მრჩეველთა ჯგუფის პირველი შეხვედრა გასული წლის ნოემბერში გაიმართა. მე დიდ მადლობას ვუწევ ჩვენ ამერიკელ პარტნიორებს, ისინი ჩამოვიდნენ დღეს კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად და მე ვფიქრობ, რომ ეს ორი სამუშაო დღე მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგცემს, კიდევ უფრო როგორ გავაუმჯობესოთ ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი პროექტი. პროექტი გაგრძელდება იქამდე, სანამ ბოლო პაციენტი არ მიიღებს მკურნალობას. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ჩართულობის კრიტერიუმი საერთოდ მოგვეხსნა და ნებისმიერ ვინც გაივლის შესაბამის კვლევებს, მიიღოს ეს მკურნალობა. ეს პროექტი ძალიან დიდ დადებით გავლენას ახდენს ადამიანის სიცოცხლეზე. ძალიან მოხარული ვარ, რომ მინისტრთან ერთად მიიღე მონაწილეობა ამ კონფერენციაში და ასევე მოხარული ვარ, რომ ეს არის ამერიკისა და საქართველოს მთავრობების თანამშრომლობით განხორციელებული მნიშვნელოვანი პროექტი.
Бизнесისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების გადამზადებას იწყებს. Პროექტი ყველაფერი შესაძლებელია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის შეიქმნა და სხვადასხვა ორგანიზაციებში შემდგომი დასაქმების მიზნით მათ უფასო გადამზადებას ითვალისწინებს. Პროექტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლება დამცველ ორგანიზაციასთან კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ერთად ხორციელდება. Პროექტის ორგანიზატორების თქმით მოხდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის კვალიფიკაციის ამაღლება, რაც დასაქმებას მათ სოციალიზაციას და საზოგადოებაში ინტეგრირებას მოახდენს. Შეიქმნა ბაზა პირველ რიგში, სადაც მოხდება ყველა ასეთი მსურველის დაფიქსირება. Შემდეგ მათი სურვილების მიხედვით და კომპანიებთან შეთანხმებით მოხდება მათი გადამზადება კონკრეტულად და უკვე სამუშაო პოზიციებზე მათი დასაქმება. Რაც ჩვენ თვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა თითოეულ პოზიციაზე კომპანიებთან ერთად, რომ რეალურად შევქმნათ ის სამუშაო ადგილები, რომელიც ესეთი ადამიანებისთვის მართლაც საციცოცხლო მნიშვნელოვანია. ეს ხელშეუწყობს მათ სოციალიზაციას, რომ ისინი თემში იყვნენ ჩართული, საზოგადოებაში იყვნენ ჩართული და არ იყვნენ სახლებში ამოკეტილი. რა თქმა უნდა, მამას ბევრი წინაპირობა აქვს, როგორც გარემოს ადაპტირება, როგორც ინფრასტრუქტურის შექმნა, ასევე როგორც უკვე აღვნიშნე განათლებისა და გადამზადების მიღება, მაგრამ ეს პროცესი უნდა დაიწყოს. ეს პროცესი რომ დაიწყოს, პირველად უნდა ვიცოდეთ, ვის უნდა. Თელავში ბატონის ციხის რეაბილიტაცია დასასრულს უახლოვდება. Სასახლის ტერიტორიაზე დასრულებულია აივნის სვეტების მონტაჟი და კირით ლესვითი სამუშაოები. ამჟამად ბატონის ციხეში ვიტრაჟებისა და განათების მონტაჟი მიმდინარეობს. პროექტი მსოფლიო ბანკისა და საქართველოს მთავრობის დაფინანსებით ხორციელდება. Სასახლის სარეაბილიტაციო პროექტის ღირებულება 1.871.893 ლარია. მუზეუმში სარეაბილიტაციო სამუშაოები 2017 წლის გაზაფხულზე დასრულდება. Ჩვენ მივიღებთ ძალიან კარგ ტურისტულ ობიექტს და ზოგადად ქართველების განსაკუთრებით კახეთების განსაკუთრებულ სიამაყეს. დავათვალიერეთ ჩვენ მუზეუმი, რომელიც ფიქრობ ერთ-ერთი უნიკალური იქნება რა მარტო მთელ საქართველოში. Ძალიან საინტერესო პროექტია. ახლა რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. ორი კვირა არჩევნებამდე და ამერიკის შეერთებული შტატები ახალი პრეზიდენტის მოლოდინში. რა პროგნოზი კეთდება ორ ძირითად კანდიდატთან დაკავშირებით? ვინ ლიდერობს გამოკითხვებში და როგორია მათი შანსი? ამერიკული არჩევნები და ჰილარი კლინტონისა და დონალდ ტრამპის განცხადებები. ნახეთ ქეთი ჩოხილის რეპორტაჟში.